რეგიონში შექმნილი ვითარების ფონზე ძალიან კარგი იქნებოდა და კმაყოფილი ვიქნებოდი დღეს ამ ისტორიული შანსის პირობებში, როცა საქართველოს ძალიან ახლოს არის ევროპასთან ინტეგრაციის პროცესზე, არ მიწევდეს საუბარი საქართველოს ხელისუფლების იმ ქმედებებზე, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება ჩვენს ევროპულ არჩევანს და პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, ღია ჰიბრიდულ ომშია ჩართული საკუთარ მოსახლეობასთან. Diah, mă gobrebo, mă am asociat sau saubrob, am asociat concretul, mă gobrebo, mă gobrebo, mă gobrebo, mă gobrebo. Eta bobrivat, diah, cartul otnebas, arcideba Europa și integrații proces. Radgan Europa și integrația, nișnaus, upromet democratias, upromet angarișual de bulebasta, pasum zgolobas, halchisinașe. Cui ne arcideba, angarișual de buleba, da, pasum zgoloba, halchisinașe, mitorom, cui ne angarișual de buleba, da, pasum zgoloba, gaut, eirti adamianisinașe. Europa și integrații procesul nișnaus, upromet zlier ojahevs, nakrelba damuk idebul ojahevs, socialul dahmarebaze, nakleb sigaribes, ce s-a bamisat, nakleb manipulații, ce s-a zlablobas, arceunebze, socialul manipulația cu lismom. Europa și integrația cu lismom, criminalebis, nakleb chartulobas, sa arceunul proces și. Tkoi narcii debat Europa și integrația, radgan criminalebis gareșe, peranere ședex, urmiazat, sa arceunul ugnebze. Coin, arcii debat, Europa și integrația, radgan, ძალიან კარგად გძნობთ თავს, ამ ვითარებაში, იღებთ ხელფასებს, პრემიებს, არის კორუფცია, იღებთ ტენდერებს, დაკავშირებული ქართულ ოცნებასთან ადამიანები. Და შესაბამისად, ეს ევროპა გამორიცხავს ამ შესაძლებლობას. Ამიტომ, თუ ვინმე იქცა თავარ დაბრკოლებად ევროპული ინტეგრაციის გზაზე, არის ქართული ოცნება და ქართული ოცნების ლიდერები. Და რაც უფრო იზრდება ეს პერსპექტივა, უფრო და უფრო მძიმე ხდება თქვენი განცხადებები. Ავიღოთ კონკრეტული ფაქტი. Განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ბიძინა ივანიშვილს თურმე იმიტომ დაუკავეს, დაუყოვნეს თანხა, რომ დასავლეთი ომის დაწყებას თხოვდა საქართველოს. ბატონო სოზარ, თქვენ მტკიცებულებები გიორგი ვაშაძესთან დაკავშირებით ახლა გაკითხებით. თქვენ შეგიძლიათ დაასახელოთ რომელი დასავლური სახელმწიფო, რომელი დასავლური სახელმწიფოს ლიდერი, ან რომელი დასავლური სახელმწიფოს წარმომადგენელი თხოვს საქართველოს ომის დაწყებას? ჩვენ ბატონებიდან თქვენი თავხედობა პოლიტიკური იქამდე მივიდა, შვეიცარია, რომელიც არის საუკუნეებია ნეიტრალური, მას დააბრალეთ პროვოცირება, რომ უნდა თითქოს შვეიცარია იმით აყოვნებს ბიძინა ივანიშვილის თანხებს, უნდა საქართველო ჩართოს ომში. ტერეფნებში კი არაკეთებენ ანტიქართულ, ანტიევროპულ განცხადებებს. ანტიევროპულ განცხადებებს აკეთებთ თქვენ, როცა ყველა იმ ადამიანს ევროპარლამენტიდან, რომელიც არის საქართველოს ლობისტი, საქართველოს გაწევრიანების ლობისტი, ლანძღავთ და იხსენიებთ როგორც საქართველოს მტრებს. აი ეს პროცესი ავნებს ევროინტეგრაციის პროცესს. Da, მე მართლა გამიხარდებოდა, ამაზე კი არ საუბრობდა საქართველოს პარლამენტში, კონკურენცია ჰქონდეს იდეების. Როგორ დავამარცხებდით სიღარიბეს, როგორ შევქმნიდით დამატებით სამუშაო ადგილებს, როგორ შემოვიტანდით უფრო მეტ ინვესტიციას, მაგრამ თქვენ ეს არ გჭირდებათ, თქვენ გჭირდებათ ის პროცესი და ხელს იქფთ იმაზე, რაც დღეს ქვეყანაში, რომ საქართველოს დასავლეთს და რუსეთს შორის იყოს რუხი წარმონაქმნი, რომელზეც არ ცელდება არც დასავლეთის გავლენა, არც რუსეთის, და ბიძინა ივანიშვილი ევტუშენკოებთან და ასე ვთქვათ რუს ოლიგარქებთან შეთანხმებით თავჭუაზე როგორც ბოსტანს მართავს კარმიდამოს. აი ესეც საქართველო გინდა თქვენ და ამის წინაამდე კი ვარ ჩვენ და ამიტომ დავნიშნეთ დღეს დებატები, რომ ზუსტად გამხილოთ იმაში, რომ საათული ოცნება თავის ბუნებიდან გამოდინარე ეწინააღმდეგება საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესს.